მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა შევასრულო ჩემი ერთ-ერთი subscriber-ის თხოვნა და გასწავლოთ თუ როგორ უნდა მოგვაროთ კომპიუტერში bing.w32.dll ფაილის, ასე ვთქვათ, არქონის პრობლემა. პირველ რიგში, ასე ვთქვათ, უნდა გადმოვიწეროთ, ესე ვთქვათ, ეს ფაილი, რომელიც აკლია ჩვენს კომპიუტერს. გადმოსაწერ ლინკს მე აუცილებლად მიუთითებ ვიდეოს აღწერაში. ამის შემდეგ ამოვაარქივებთ მას. შემდეგ შევდივართ ჩვენს კომპიუტერში, გადავდივართ C დისკში. შევდივართ Windows-ის ფაილში და ვეძებთ ფაილს სახელწოდებით system32, ჩემო მეგობრებო, და შემდეგ ამ ამოარქივებული ფაილიდან ფაილს, რომელსაც აწერია სახელწოდებით bing.w32.dll, ვაგდებთ პირდაპირ აი ამ system ფაილში. ამის შემდეგ უბრალოდ ვთიშავთ და ვარესტარტებთ კომპიუტერს. შემდეგ კი ვცდილობთ გავხსნათ ის პროგრამა, რომლის დროსაც გვიგდებდა ამ ხარვეს. სავარაუდოდ და 100% ამ ფაილის ჩაგდების შემდეგ system32-ში თქვენი პროგრამა ან თამაში უპრობლემოდ უნდა ჩაირთოს თქვენს კომპიუტერზე, ჩემო მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიშთათ, დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ Skype-ში. Misho 1207.